ცოტა გლობალურ ჭრილში რომ შევხედოთ ამ წყლის ამბავს, დღეს ეროვნულ დონეზე მდგარ მთავარ კითხვას ვცემთ პასუხს. დღეს ახლა საქართველოს მოსახლეობა მსჯელობს და ყველა პოლიტიკური პარტია თუ საერთაშორისო საზოგადოება ცდილობს დაანახოს ადამიანებს მაგალითი ევროპასა და ევროპულ მართველობას და რუსულ მართველობას შორის. ანუ ისმევა კითხვა, გვინდა ევროპა თუ გვინდა რუსეთი? აქ ძალიან მარტივია რუსული მართველობის სტილის დაანახვა ქართული ოცნების ხელისუფლების მთელ ამ 2012-დან დღემდე მართველობის პერიოდში, განსაკუთრებით კალძის მართველობა არის ამის ნათელი გამოვლინება. იმიტომ რომ მარტივად შევხედოთ, ჩვენ ახლა 500,000 ამ მომხმარებელს გაგვეთიშა წყალი თბილისის მასშტაბით და სულ რაღაც ერთი კვირა გქონდა, დროებით მოდიოდა, მიდიოდა. ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოს უმეტეს მუნიციპალიტეტში თუნდაც ავიღოთ მარტყოფი, ამას წინათ ვიყავით, მარტყოფში ფაქტობრივად იქეთ გარდაბნის მიმართულებით წყალი აქვთ გრაფიკით. ხობი იქ დასავლეთ საქართველოში, ანუ ამ ხალხისთვის ეს ჩვენ რაც ამ ერთი კვირის განმავლობაში გამოვიარეთ, არის ყოველდღიურობა. ანუ დუფლის წყაროში თქვა შორს. კი, ანუ ყველგან ეს ხალხს აქვს ჩაოლებრივ ჭაბურღილები, ანუ ცენტრალურად ქალაქი თუ არის, ცენტრალურად ქალაქში არის რაღაცა გრაფიკით მიწოდება, მაგრამ დანარჩენი სასოფლო ტიპის დაწესე, ანუ ესეთ სივრცეებში აქ აქვთ ჭაბურღილები, რომელშიც დამატებით ფულს იხდიან, რომ ეს სამოთხარონ მომსახურება ქონთ. ეხა ესე რომ შევხედოთ, ანუ აქ არის მართვის პრობლემა. ანუ აქ არის პასუხისმგებლობის გადანაწილება. თავის უფლებამოსილებებს არ იცნობს ეს ადამიანები, მერიაში დასაქმებულები, თუნდაც საზედამხედველო ფუნქციებით დატვირთული სუბიექტები. იგივე ავიღოთ მცხეთის მერიაში, თბილისის მერიაში ფაქტობრივად ძირითად პარტაქტივი ყავთ დასაქმებული მომღერლებით და შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები ყავთ. ზუსტად ესე, ანუ ეს ადამიანები არიან უბრალოდ გაფორმებული ფურცელზე დაწერილი თანამდებობები და მათ ეგრეთ წოდებულ სამუშაო აღწერილობა და ფუნქციები არ აქვთ. შესაბამისად, არც ციციან და ზემოდან როდესაც მიდის დაკვეთა რომ კონკრეტულ ფაქტზე თვალი დახუჭე, ის შესაძლებელია 30,000 ლარი გამოუწერა ჯარიმა, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ბევრ ბიზნეს სუბიექტს ახლა უხარ, ანუ ურჩევნია რომ ის ჯარიმა გადაიხადოს, ვიდრე ვცად კონკრეტული სამშენებლო ან სამუშაო პროცესები შეაჩეროს. აქ ახლა უნდა კიდევ მივდივართ ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხამდე. ალტერნატივა, როდესაც თქვა ერთი კვირის განმავლობაში დედაქალაქს წყალმომარაგება უჩერდება, ამ დროს რა არის აი რაღაცა დამატებით რა შეუძლია მუნიციპალიტეტს გააკეთოს? ანუ პრევენცია რა არის ამის? თბილისში ჰქონდა რეზერვუარები და ამის შესახებ ჩვენ საკრებულოს კოლეგებმაც გაავრცელეს ინფორმაცია და ძალიან მნიშვნელოვანია წინამოწევის საკრებულოში ძიდგა ეს საკითხი. ეს რეზერვუარები ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში გასხვის და რამდენიმე ობიექტზე სამშენებლო ნებართვა ძალიან წარმატებით არის გაცემული და ფაქტობრივად, ანუ პრევენციული გეგმა თქვა ერთი კვირის განმავლობაში წყალი მილსადენი თუ გაფუჭდება თბილისმა, რითი უნდა იკვებოს, რა წყალი უნდა მიეწოდებოდეს, თბილისს არ აქვს. ეხლა აქ არის ძალიან კარგი ნათელი მაგალითი, გვაქვს სამწუხარო კატასტროფებით დგინდება ეს ჩვენი პრეცედენტები, მაგრამ და რა გააკეთა თქვა ვაკის პარკის ტრაგედიის შემდეგ თბილისის მერიამ? ის კომპანია, რომელიც თქვა ასრულებდა სამუშაოებს, რამდენიმე თვის შემდეგ ვითომ ჩვენ რომ გვეგონა რომ შავსიაში იყო ჩასმული, შემობრუნდა არა თბილისის, არამედ სხვა მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ ტენდერში მიიღო მონაწილეობა, ძალიან წარმატებული. თბილისშიც მიიღეს? ხო, ეკოსერვის და რამდენიმე ჯგუფიც იყო. ანუ ეგრე, ანუ ერთი თავარი ორთვიანი რაღაც ამბავი აიწევა და შემდეგ უკვე ისე ჩუმად შემოყავთ ეს კომპანიები, ისე უბრუნებენ. და რატომ? იმიტომ რომ ეს კომპანიები არის პარტიასთან დაახლოებული ბიზნეს სუბიექტები. მათ კიდევ ერთხელ ვამბობ, მათ რომ სახელობითად რომ ჩავწეროთ შემოწირულობებში, პირველი გამოვლინდება რომ ეს არის ქართული ოცნების ყულაბის ცენტრალური შემავსებელი სუბიექტები. ამიტომ აქ ისე რომ ნახოთ, ნეტა შეიძლება ტენდერ მოგებულმა კომპანია რომელიმე, რომელიც ოპოზიციას, აი რომელიმე ოპოზიციურ პარტიას შემთხვევით შეიძლება ეს პრეცედენტი თუ არსებობს? პარტიაში ყავთ ისეთი ადამიანები, რომლებიც წინახელისუფლებასაც წირავდნენ და აი ხა ოპოზიციაში ყოფნა შეგვიძლია ტენდერი მოგდო, მაგრამ თავისუფალი ქვეყანა გვაქვს, ხო წესით? ეს ხო ამათ პირობაში და შეწირო აღარ იქნება თავის გაწევა. ანუ ამ ცენტრალურ საკითხთან ესე ვთქვათ, რომ დავლინკოთ და ჩვენმა საზოგადოებამაც რომ კარგად გაიგოს, თუ გინდათ
რომ წყალი გრაფიკით არ მიგეთ მოგეწოდებოდეთ და ელემენტარულად ეს ხო არ არის რაღაცა სოციალური საკითხი ან ეკონომიკური წინსვლა და დოლარის გამომუშავება ან ანაზღაურებაზე ხო არ საუბრობთ რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მაგრამ ელემენტარულად ყოველდღიურად საარსებოდ მნიშვნელოვანია წყალი აი ეს რომ გქონდეთ უნდა ერთშიოთ ხელისუფლება სამომავლოთ ან პრიორიტეტი მიანიჭოთ რომელსაც აქვს ევროპული მართვის სტილი რომელიც არ არის კორუფციისკენ მიმართული და რომელიც დააკომპლექტებს სამსახურებს მუნიციპალურ სამსახურებს ზუსტად ისე რომ ამ ადამიანებმა თავენთ საქმე აკეთონ და კიდევ ერთი ნამდვილად არავის არ გაუჩნდეს აქ იმედი და მოლოდინი რომ ეხლა შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი მუხლით რომ აქვს გამოძიება დაწყებული ეს დასრულდება ისე რომ ვიღაც კონკრეტულ დამნაშავეს გამოიყვანენ აქ ეხლა მიდის გადათამაშება ვინ იქნება ის ერთი მსხვერპლი ვისაც საჯაროდ გამოიყვანენ საჩვენებლად აი როგორც ვაკის პარკის შემთხვევაში მოხდა სამწუხაროდ იქ შეეწირა მერის ერთი თანამშრომელი გარემოს დაცვის სამწვანელი ვის გადაინაწილებენ ვინ უნდა გამოვიდეს ხე განტევების ვაცად ამ მდგომარეობაში ამაზე მოხდება ასე ვთქვა თელი ისრების გადატანა და შემდეგ ეს პრობლემა ისევ გაგრძელდება მე დარწმუნებული ვარ რომ ამ ტერიტორიაზე მიუხედავად იმისა რომ გარემოს დაცვის ზედამხედველობასაც დაჯარიმებული ყავდა ეს კონკრეტული მესამე პირი და ცხეთის მუნიციპალიტეტსაც დაჯარიმებული ყავდა კიდევ გაგრძელდება ამ ჯარიმების მიუხედავად ეს პრობლემა ესე არ შეიცვლება ხო მაგრამ ეხა აქ თავარი ჩვენ ძალიან კარგად დაუდექით ამ საკითხს და მე მგონი საზოგადოებამ ძალიან კარგად აჩვენა თითქმის ყველა მეორე სოციალურ ქსელშიც თუ ისეც ამ თემაზე საუბრობდა და ეხა ძალიან სწორად გაამახვილა ყურადღება საბამ ელემენტარული ჰიგიენური ნორმების დაცვა ზაფხულში ქვეყანაში რომელსაც ყავს ძალიან ბევრი ონკო პაციენტი და რადიო თავისუფლებამ გააკეთა ძალიან კარგი ძალიან კარგი კომენტარი იყო, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი რომელსაც გასაკუთრებით ხო, ანუ ძალიან დიდი მადლობა მას, რომ აი ამ პრობლემაზე ესე ღიად და დაუფარავად ისაუბრა. ამ და კიდევ ათასობით ადამიანს, რომლებსაც აქვთ ესეთი ჰიგიენური მოხუცებები. ერთ-ერთი ამბობდა, რომ აი კოვიდის დროს რომ ეგ დაგმართნოდაო, წარმოიდგინეთ რამე ხდებოდა. არ არის ეს დისკომფორტი, ხანდახან სიკვდილსიცოცხლის საქმეა.